დღეს ჩვენ ხსნით მემორიალს, რომელიც ეძღვნება საქართველოს ეროვნულ გმირს გიორგი ანწუხელიძეს. მინდა მივესალმო მის დედას, ქამოტო ლილის, გმირის დედას. მინდა მივესალმო ლევანს, ანას, ბავშვებს, ორ ულამაზეს ანგელოს. მინდა მივესალმო აქ ხოფ ომარ ქორთოშაძის ოჯახის წევრებს, კახაბულიძეს და ზაზა მოზაიძის ოჯახის წევრებს. ეს არიან ის ქართველები ამ სოფლიდან, ისე როგორც ბევრი სხვა სოფლიდან, რომელიც საქართველოში არის, რომელთაც, მაგრამ ეს სოფელი ასევე განსაკუთრებული ალვანი, რომელთაც თავი გასწირეს საქართველოსთვის ბრძოლებში. ყველა ეპოქას აქვს თავისი სიმბოლო საქართველოსი. მე დავიბადე და გავიზარდე არათავისუფალ საქართველოში. არათავისუფალი საქართველოს სიმბოლო იყო ვაჟა-ფშაველას არწივი. არწივი ვნახე დაჭრილი, ყვავ ყორნებს ეომებოდა, ეცადა ბეჩავს ადგომა, მაგრამ ვეღარა დგებოდა, ცალხარს მიწაზე მოითრევს, გულისპირ სისხლის დიოდა, აჰ, დედა თქვენსა ყოვებოდ, სუ დროს ჩაგიგდავთ ხელადა, თორემ ნახავდი თქვენ ბუბულს, გაშლის გაფანტულს ველადა. გიორგი ანწუხელიძეზე არის ეს ლექსი. და როდესაც გიორგი ანწუხელიძე საქართველოს მერამდენე უკვე მომხდურმა ჯარმა, მერამდენედ უკვე შემოსულმა დამპყრობელმა ტყვე დაიყვანა, ტელეკამერების წინ დააყენეს და ეუბნებოდნენ, თუ გინდა რომ გადაირჩინო სიცოცხლე, აკოცე მიწას, დაგვიჩოქე, აგვილოკე ჩექმები, შეაგინე საქართველოს პრეზიდენტს, დაიმცირე თავი და მაშინ იქნები ცოცხალი. ეს არის დიდი არჩევანი. ამ დროს მე მაგალითად ვიფიქრებდი და მე რომ გიორგის გვერდზე ყოფილიყავი, მწუჩი ვეტყოდი, რომ რამდენიც გინდა იმდენი შევაგინე და ნეტავი თუ ამეს გადაარჩე და მის ცხოვრებას, სიცოცხლეს. მაგრამ ეგ იყო სხვა არჩევანი. იმ წამში, იმ წუთში გიორგი ანწუხელიძე იყო საქართველო. მან თქვა, დღეს მე ვარ საქართველო და საქართველო არ დაიჩოქებს, საქართველო არ რაულოკავს დამპყრობელს ჩექმებს, საქართველო არ დაიმცირებს თავს, მე ვარ საქართველო. და ამიტომ არის ის გმირი. იმ წუთში ის იყო საქართველოს, საქართველოს მთავარი სიმბოლო და მთავარი გამოხატულება. ყველა ეპოქას ყავდა თავის გმირები. მე დღეს მივიღე გადაწყვეტილება, ეროვნული გმირის წოდება მივანიჭო გენერალ მაზნიაშვილს. მაშინ როცა საქართველოს მთავრობას აღარ ჰქონდა სურვილი წინააღმდეგობის გაწევის, მაშინ როცა პოლიტიკოსები გაიქცნენ, მაშინ როცა ძალიან ბევრი ქართველი მტრის ხარეს იყო და ორჯონიკიძე სტალინით იყვნენ, ემზადებოდნენ საქართველოს შემოსაჭრა და საქართველოს აღსაღებად, გენერალ მაზნიაშვილი იყო შეკრიფა ის ქართველი, ვინც კიდე მზად იყვნენ ებრძოლათ საქართველოსთვის და ბოლო წუთამდე იბრძოდა ყველა სახის დამპყრობლებთან. რა თქმა უნდა, იმ წუთში გენერალ მაზნიაშვილი იყო, გენერალ მაზნიაშვილი იყო საქართველო. მე მივიღე გადაწყვეტილება ეროვნული გმირის წოდება, რა თქმა უნდა სიკვდილის შემდეგ მივანიჭო დიდ ქართველ ეროვნულ და სასულიერო მოღვაწეს გრიგოლ ფერაძეს. გრიგოლ ფერაძე იყო თეოლოგიის დოქტორი, მღვდელი, ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანი. გრიგოლ ფერაძე გერმანელმა ფაშისტებმა წაიყვანეს ოსვენციმში, მე ვიყავი და ვნახე ეს ბანაკი, სადაც იყო ფერაძე. იქ გაზის კამერაში მიყავდათ პოლონური ოჯახი. გრიგოლ ფერაძემ ჩაანაცვლა პოლონური ოჯახი, პოლონელი ბავში გაზის კამერაში და გააკეთა არჩევანი შეგნებულად, რომ წასულიყო სიკვდილზე. იმიტომ რომ იმ წამში, იმ წუთში, ოსვენციმში გრიგოლ ფერაძე იყო საქართველო და საქართველოს სხვანაირად არ შეუძლია მოქცეულობა. და დღეს იმ პოლონელების თვალში, ვინც იცის გრიგოლ ფერაძის გმირობა, სამუდამოდ აწის საქართველო არის გრიგოლ ფერაძე. მე მივიღე გადაწყვეტილება ეროვნული გმირის წოდება მივანიჭოთ მეორე დიდ ეროვნულ მოღვაწეს და ძალიან დიდ პატრიარქს, ამბროსი ხელაიას. ამბროსი ხელაია, რომელიც იყო მეტეხის ციხეში, ემუქრებოდა გარდაუვალი სიკვდილი.
სთავაზობდნენ რომ ებრძოლა სიცოცხლის გადარჩენისთვის და თავისი საკნიდან მიწერა წერილი გენუის კონფერენციას სადაც მოითხოვა საქართველოს დამოუკიდებლობა. იმიტომ რომ იმ წუთში ამბროსი ხელაი არ იყო ცალკე აღებული ქართველი, ცალკე აღებული სასულიერო მოღვაწე, ცალკე აღებული თუნდაც პატრიარქი. ამბროსი ხელაი იყო საქართველო, რომელიც არასდროს არ დაუჩოქებდა რუსებს. არასდროს არ აულოკავდა მათ ხელებს. არასდროს არ თხოვდა მოწყალებას. და თელ სოფლიოს ეტყოდა, დიახ ჩვენ საქართველო ვართ და ჩვენ არ ვიხევთ უკან. ამბროსი ხელაი არის საქართველოს ეროვნული გმირი, იმიტომ რომ იმ წუთში ის იყო საქართველო. მე მივიღე გადაწყვეტილება საქართველოს ეროვნული გმირის წოდება მივანიჭოთ მიხაკო წერეთელს. მიხაკო წერეთელი იყო ქართული ეროვნული იდეის მატარებელი მაშინ როცა საქართველოს დამოუკიდებლობის იდეა პრაქტიკულად გამქრალი იყო. ჯერ მეფის რუსეთის დროს და შემდეგ უკვე საბჭოთა კავშირის დროს როცა თლიანად ამოძირკვეს საქართველოს ეროვნული მოძრაობა თითქმის როგორც ჩათვალა მტერმა მიხაკო წერეთელი იყო ამ ფასეულობების მთავარი მატარებელი სიცოცხლის ბოლო წუთამდე. მე ვამაყობ არამხოლოდ იმით რომ ის ჩემი წინაპარი იყო. არამედ იმით რომ ეს ქართველი იყო, იმიტომ რომ იმ წამში, იმ წლებში, იმ ათწლეულებში მიხაკო წერეთელი იყო ლამის ერთადერთი გამოხატულება და მას შეიძლება ეთქვა რომ მე ვარ საქართველო. მე მივიღე გადაწყვეტილება ეროვნული გმირის წოდება მივანიჭო ექვთიმე თაყაიშვილს. ექვთიმე თაყაიშვილმა შიმშილის ფასად შეინახა უზარმაზარი განძი, რომელიც ჰქონდა საქართველოს, რომელიც დღეს ინახება საქართველოს ეროვნულ მუზეუმში. შიოდა, წყუროდა, სიკვდილი ემუქრებოდა. ეს ადგილზე ბევრი ადამიანი ამ ოქროულობას, ვერცხს, ბრილიანტებს, მარგალიტებს გაყიდიდა და საჭმელს მაინც შეჭამდა. მაგრამ ის არ იყო ცალკე აღებული პიროვნება და არ იყო ცალკე ადამიანი ადამიანისა ჩიოდა და წყუროდა. ის იყო საქართველო. მან თქვა მე ვარ საქართველო და მე ამგანს დაუბრუნებ ჩემ ქვეყანას. მე მივიღე გადაწყვეტილება ეროვნული გმირის წოდება მივანიჭო პრეზიდენტ ზვიად გამსახურდიას. ზვიად გამსახურდია. განსაკუთრებით საქართველოს ეროვნული დამოუკიდებლობის ბლობის აწრეულებში, როცა არავის ახსოვდა დამოუკიდებლობის იდეა, როცა ქართველების აბსოლუტური უმეტესობა და მე იმ ქვეყანაში ცხოვრობ დავადებული იყო კონფორმიზმით, რომლის დაბრუნებასაც დღეს ცდილობენ. ზვიად გამსახურდია იყო, ვინც იყო ამ ეროვნული ჩირაღდის მატარებელი. და ზვიად გამსახურდია სამეგრელოს შორეულ სოფელში მომწყდეული მიტოვებული თანამებრძოლების მიერ. არაპოპულარული, დევნილი, მოღალატეებით გარემოცული და ალყაშემორტყმული იყოს მაშინდელი საქართველოს სიმბოლო. მაშინდელი საქართველოს სიმბოლო 90-იანი წლების დასწყისის. და რა თქმა უნდა ზვიად გამსახურდია შეელო როგორც არაზრდოს ეთქო მე ვარ საქართველო ამ თუდაც ამ ტრაგედიაში. და რა თქმა უნდა ეროვნული გმირის წოდება უნდა მიენიჭოს ასევე მერაბ კოსტავას, რომელიც ზვიად გამსახურდიას ერთად ასევე ამ დიდი დიდის მატარებელი იყო და იყო ერთ-ერთი ყველაზე დიდი ქართველი, იმიტომ რომ მრავალი წელი გაატარა უსაშინლეს წამებაში. ერთი წამით არ წახრელა უკან, შეტოკებულა, ერთი წამით არ დაუხევე უკან, ერთი წამით არ დათანხმები არანაირ თანამშრომლობას ჩაგრელებთან და დამპყრობლებთან. ამ ხალხი, ეს ხალხი არის ჩვენი ეროვნული გმირები. საქართველოს დღეს უდგას ეროვნული თავისუფლებისთვის ბრძოლის ეპოქა. ჩვენ 8-9 წლის წინ გადავიბარეთ საქართველო, რომელიც გადავიბარეთ საქართველო, სადაც რომელიც ვერ აკონტროლებდა აკპანკისის ხეობას, ჯავახეთს, ვერ აკონტროლებდა ასლანაბაშის სეპარატისტული მთავრობის გამო აჭარის ტერიტორიას. ბუნებრივია ვერ აკონტროლებდა რუსების მიერ კონტროლირებად ცხინვალს და აფხაზეთს. ყველგან სადაც რუსები პირდაპირ შემოვიდნენ, ჩვენ აღვადგინეთ კონტროლი. და აღვადგინეთ იმის გამო, რომ შექმნით სახელმწიფოთ და სახელმწიფოს ჰქონდა უამრავი ადამიანი, რომელსაც არ ჭირდებოდა ტიტულები, მაგრამ ესმოდა, რომ კარგ საქმეს აკეთებდა, მაგრამ მათვას ჭირდებოდათ მისაბაძი მაგალითები. მისაბაძი მაგალითი არის გიორგი ანწუხელიძე. მე მინდა ყველა ქართულმა ისე იცხოვროს, რომ ერთხელ მაინც ცხოვრებაში, გადამწყვეტ მომენტში, როცა ამის შესაძლებლობა და ბედნიერება და ფუფუნება მოგვეცემა, მე მინდა ყველას გისურვოთ. ერთხელ მაინც კონდეს საშუალება თქვათ იმ გადამწყვეტ მომენტში, იმ მნიშვნელოვან წამში, მე ვარ საქართველო. მე მინდა ქედი მოვიხარო თქვენ წინაშე, კაპიტოლის წინაშე. და მინდა ვთქვა, რომ
მართლაც კიდევაც დაიზდებიან ჩვენი გლები. ჩვენ ტერს დამხრობა სურდა გამოიყვანა 200 წლის განმავლობაში ქართველებისგან, რომელიც გლების ქვეყანა იყო თავიდან, ცხრის ჯიში. ნაწილობრივ შეძლო, მაგრამ გიორგი ანწუხელიძე ამ ყველაფერს გადაუსვა ხაზი მართვის. და მათ ამ ბავშვებზეა ნათქვამი, კიდევაც დაიზდებიან ალგეთს ლეკვერნი გლისანი. მათ ისინ მოვა მომენტი და ისინი იტყვიან, ჩვენ ვართ საქართველო. დიდი მადლობა.